ესე იგი. სილამაზის ხუთი ფსიქოლოგიური ბლოკი. Თქვენი აზრით, რა შეიძლება რომ იყოს ეს ხუთი ფსიქოლოგიური ბლოკი? Ან თუნდაც ერთი, რომელიც მოვა, ხო, რომელიც გაგახსენდებათ, რა შეიძლება რომ იყოს, რაც ადამიანს ქალს მის სილამაზეს, მის გამოვლინებას უბლოკავს. Უყურეთ, აბა დაფიქრდით ასეთ რამეზე, რომ ძალიან იშვიათია პატარა ბავშვი, რომელიც ულამაზოა. Ну, გასაგებია, რომ ოკეი, ვიღაცას რა მეტად კლასიკური მოცემულობა აქვს და კლასიკური სილამაზე, რაც სილამაზე დაღიქმება, ხო? Მაგრამ არ არსებობს ფაქტობრივად არც ერთი ბავშვი, რომელზეც შეიძლება თქვა, აი, ერთ წლამდე გოგონა, ორ წლამდე გოგონა, რომ უი რა ულამაზოა, აი ძალიან იშვიათად, არ ვიცი, 1000 კი არა, არ ვიცი, აი ამხელა ქალი ვარ და ცხოვრებაში სულ რამდენჯერ თუ მინახავს, ისიც ვერ ვიხსენებ, რომ უი რა ულამაზო ბავშვია, ასეთი რამ არ არსებობს, ხო? Და ფაქტობრივად არ არსებობს ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა, არ ვიცი, 1000-ში კი არა და 5-იან 10000-ში ერთი შეიძლება იყოს ასე. Მაგრამ მერე უკვე როდესაც იზრდება ადამიანი, ხო? Უკვე 8-10 წლის ასაკში ვიღაც მართლაც ლამაზი ყალიბდება, ვიღაც გაცილებით უფრო ნაკლებად ლამაზი, ასე ვიტყოდი, ხო? Და შეიძლება ულამაზოც. Რატომ ხდება ასე? Რატომ რა მუშაობს, ხო? აი ამ თემაზე ციფიქრეთ და თქვენი მოსაზრებები გამიზიარეთ და ამასობაში მე მოდი დავიწყებ სილამაზის ხუთი ბლოკის განხილვას. Თუ გაინტერესებთ პლუსები ჩატში, თუ არ გაინტერესებთ და ინგა საერთოდ არ გაინტერესებს სილამაზე, არ მჯერავს, ყველა საინტერესებს სილამაზე. Маша ასე ვხედავ პლუსებს. Да, დავიწყებ სილამაზის ხუთ ბლოკზე საუბარს. Მადლობა თქვენი ინტერესისათვის. Ესე იგი, პირველი ბლოკი ეს არის მენტალური ფარანჯა. Ან ჩადრი, ხო? ორივე სიტყვას ხმარობენ ხოლმე, ну, ვიცით, ჩადრი და ფარანჯა რასაც ნიშნავს, ანუ როდესაც ქალი არ ჩანს, როდესაც ქალი დამალულია რაღაცა შეფუთვის მიღმა. Და ძალიან ბევრ ქალს, სხვათაშორის, ალბათ, იცით, შესაძლებელია თქვენც დაგმართიათ ასეთი რამ, შესაძლებელია თქვენს ახლობლებს, როდესაც ქალი გათხოვდა, ან როდესაც ქალმა სიყვარული იპოვა, შეყვარებული მეწყვილე იპოვა, ხო, შემდეგ ის კარგავს თითქოს თავის სილამაზეს. Არა და იგივე ადამიანი რჩება, იგივე ნაკვთები დარჩა მას, ხო, თითქოს, მაგრამ ის აღარ იპრანჭება, ის აღარ ლამაზდება, ის აღარ აქცევს თავის გარეგნობას სათანადო ყურადღებას და უყურეთ ჩვენი სხეული და ჩვენი გარეგნობაც როგორ არის მოწყობილი, იცი? Როდესაც აი ნებისმიერი რაღაც, რასაც უთმობ ყურადღებას, რასაც ზრუნავ, რასაც აი ყოველდღე უვლი, არ ვიცი, ეს მცენარე აიღე, შინაური ცხოველი აიღე, შენი საკუთარი ოთახი აიღე, აი ნებისმიერი რაღაც, ხო, რასაც ყურადღებას უთმობ და უვლი, ის რა შე ის იფურჩქნება, ის აყვავდება პირდაპირ თუ გადატანით იმნიშნელობით, ის ხარობს, ლამაზდება და ჩვენც გვახარებს, ხო? ჩვენი გარეგნობაც იგივენაირად არის, ხო? როდესაც ჩვენ ჩვენს სხეულს, ჩვენს გარეგნობას ვუვლით, ყურადღებას ვაქცევთ, ვანებივრებთ, ვასიამოვნებთ, ისიც გავრანჭული ლამაზია, ხო? როდესაც ყურადღებას არ ვუთმობთ, ისიც რაღაცნაირად თითქოს იყო ლამაზი ქალი, მაგრამ ჩაქრა, ხო? იყო მშვენიერი, შეიძლება არ იყოს, ხო, ხო, დახატული მონიკა ბელუჩი, ხო? მაგრამ ძალიან მიმზიდველი, შუშფარა და მჩქეფარე ახალგაზრდა ქალი იყო და გავიხედეთ და, ну, რაღაცა ჩაულებრივ ასეთი სიტყვა მოვიგონეთ მე და ჩემმა კოლეგამ, ჩამოდეიდავდაო. ხო და გაიხედე და ახალგაზრდა ქალი ჩამოდეიდავდა, არა და არ იყო ჩამოდეიდავების დრო, ხო? ამ დროს ჩვენ ვიცით ბევრი დეიდის და ბებიის ასაკის ხალხიც არის, მაგრამ ის არ გამოიყურება ჩამოდეიდავებულად. რატომ? იმიტომ რომ იმიტომ, ხო? ესე იგი მენტალური ჩადრი დაუბრუნდე ამ თემას. აა საქმე იმაშია, რომ
și neganat cali rogorat rodesat ai zogierti quella ara ra tkma unda zogierti cali ese igi poulobs tavis siquarus agar aris zebnis rejimshi kho is gadaqvets rom okey me uqve ipove chemi bedi da satrpo kho da shesabamisat zedmeti uqve aravis ყურეთ, როდესაც ლამაზები ვართ, როდესაც გაპრანჭულები ვართ, ამით ხომ ყურადღებას ვიპყრობთ, ხო? ამით ნებით თუ უნებლიეთ, ვიწვევთ ყურადღებას, ვიწვევთ მამაკაცებს, ხო? რომ აი მომაქციყონ, შეხედე რა ლამაზი ვარ, ხო? რაღაცა ესეთი. Და როდესაც უკვე ვიპოვე, ხო, ის ჩემი სატრფო და საყვარელი, თითქოს უკვე აღარ მჭირდება აღარავის მოზიდვა, თითქოს უკვე აღარ მჭირდება არავისი ყურადღება, რა საჭიროა ზედმეტი სხვა მამაკაცებისაგან ყურადღება, ეს ჩემი მთავარი მამაკაცი ხომ მყავს, შინაგანად გაუცნობიერებლად არის ხოლმე ეს ფიქრი და შესაბამისად ერთის მხრივ რომ არა აღარ მჭირდება მე სხვების ყურადღება, ეს შეიძლება შემაწუხებელი იყოს, ამას შეიძლება რაღაცა ჩემს წყვილში, ჩემს ურთიერთობებში დისბალანსი გამოიწვიოს, ამან შეიძლება ჩემი არჩევანის და გულის სწორისა და სატრფოს ეჭვიანობა გამოიწვიოს და თუმცა შეიძლება ის ადამიანი საერთოდ არ არის ეჭვიანი და არც არაფერი არ გამოიწვიოს და პირიქით უნდოდეს რომ შენ ისე ვისედი გაპრანჭული იყო, ხო? მაგრამ ესე იგი აი ესეთი რაღაც ბევრ ქალს შინაგანად აქვს, ხო? შესაბამისად იცოდეთ ჩემო კარგებო, რომ აი ის ყურადღება, აი ის დაფასება, ხო, რაც აი ყურადღების სახით, ხა მე ვამბობ ნორმალურ კულტურისა და ზრდილობის ფარგლებში კომპლიმენტზე და ყურადღებაზე მამაკაცების მხრიდან, ხო? არა აქვს მნიშვნელობა, შენ წვილში ხარ თუ წვილში არ ხარ, ხო? ეს ქსია მონებს, ეს გვჭირდება იმისათვის, რომ მუდმივად ვიყოთ თავდაჯერებულნი და თუნდაც კონკურენტუნარიანი, იმიტომ რომ ოკეი, თუ კი დაქორწილდიან, თუ კი იპოვე შენი სიყვარული, ეს იმას არნიშნავს, რომ შენ მორჩა აღარ უნდა იყო აღარავისათვის საინტერესო, ხო? ეხლა უცებ ანეკდოტი გამახსენ და მამაკაცი წასული იყო მივლინებაში და ნუ ცოლი სახლში დარჩა. და ესეთი ასინეთა მეზობელი ყავდა რა ამ მამაკაც, რომელიც ანუ ამ ოჯახს, ხო, მეორე მხარეზე იგივე სადარბაზოში იგივე სართულზე ცხოვრობს და მის დღემში სულ ამ ჭუჭრუტანაში იყურებ, ვინ ვისთან მივიდა, ვინ ვისთან წავიდა და ასე შემდეგ და დაუბარა ამ ასინეთას, რომ ჩემთვის უთვალთვალო, ახლა მე მივლინებაში მივდივარო და 100%-იანი ვიღაცა მოვაო და რაღაც ყვავილებს მაინც გამოუგზავნიანო და ასე შემდეგ და ესე იგი, ოკეი, ეს კაცი წავიდა ასინეთას, ეს დაუბარა, ეს თავის ცოლი პატიოსნად ძირფასად ცხოვრობს ყოველივე ასეთი რაღაცების გარეშე, სახში ვიღაცის მოყვანა და ასე შემდეგ ამის გარეშე და კაცი დაბრუნდა და პირველ რიგში ასინეთა მეზობელთან მივიდა, ესე იგი და ეკითხება, აბაო, მითხარი, ახლა რა ხდებოდაო? ვინ იყო მოსულიო ჩემს ცოლთან? და ეს ასინეთა მეზობელი უბრალოდ არავინ არ ყოფილიო. როგორ კაცო, ნუ მიმალავ ხა და ნუ მიფრთხილდებიო, გთხოვ მითხარი, აი ნუ ყვავილი ხომ მაინც ვიღაცა გამოგზავნეთ, ერთი თაიგული მაინც ხომ მოვიდოდა ამ 10 დღეში სანამ მე არ ვიყავია და არა, სულ კარებთან ვიყავი, ატუზული სულ შენ ცოლს ვუთვალთვალებდი, არანაირი არაფერი. დილით ბავშვები წაიყვანა, მოვიდა, სახში იყო, მერე წავიდა, ბავშვები მოიყვანა და აი არაფერი. Ну, ამ კაცმა კიდევ ბევრჯერ კითხა, რომ ნუ მიმალავ, აი პატარა რაღაცა მაინც, ვინმე მაინც მოაცილებდა რაღაც და არაფერიო. Да ну, ეს კაცი ზის ესე ყურებ ჩამოყრილი ამ მეზობელთან და ასინეთა ეკითხება, რომ რა შვებიო, არ მიდიხარო სახშიო, რაღაც მიზიხარო აქა და არაო, არ მივდივარო. რატომ? და თუ არავინ არ მოსულა, არც მე. თუ არავის არ უნდა, არც მე არ მინდაო. თუ არავინ არ მისულა მასთან, მეც არ მივალო. ეხა ეს რა თქმა უნდა გაშარჟებულია ანეკდოტია და რაღაცა ისეთი სასაცილო ამბავია, მაგრამ იცით რა, იგივე ის თქვენი მამაკაციც უნდა ხედავდეს, რომ დიახ, მისი ქალი არის ლამაზი, მიმზიდველი და თუ კი მან რაღაცა აურია და შეცდომები გააკეთა, უცებ გამოუჩნდება მას როგორ არის
ce am nasulebeli, așa o tăcut, ho? Ese gii, mentaluri paranje, e clar, mese, xumrobit da, așa și unde mov ebi, magram talian beuri adamiani, să tuis es realurat xteba xolme, ertuari xapangi, ho? Are da iscatsi, ho catsi romelmat ce gii ora romelit, ai irodesat asti capranje uli capurcunul dam șoenieri, gavi, am comareubași agirciia. Ეს ასეთი მოეწონი, ასეთი შეუყვარდი და ისიც ერთგვარ იმედ გაცრუებას განიცდის, იმიტომ რომ რაღაც გაპრანჭული უმშვენიერესი დედოფალი მოიყვანა ცოლად და რაღაცა ერთმებ გადალესილი და ქუსლებდახეთქილი დიასახლისი შერჩა ხელში. ესეც ვთქვათ ნორმალური არ არის. თუმცა ერთის მხრივ მე მესმის რომ კაცებშიც არის ეს ერთგვარი შინაგანი კონფლიქტი და ისინიც ცდილობენ ხოლმე რომ თითქოს და Tagi morcilon, ho, romara, i carta, ho, ide, s-ar ceaiți, ai, s-ar caike, tu ase șemde, ca se șemde, ma grab. Mere, ai am hoi la persoan, da, ho, abita, da, e morcilebi, mere, i creva pretenzia, rom, mem șuenieri, pe ce la gogo, și eu, oare, da, șen, vin, aha, ce am de ida, pe blu, galba, da, nu, ho. Avem git havahlat quens șet opine bebsta, șemde, gadaval, momdevno, blogze. Თქვენი აზრები ამ პირველ ბლოგთან დაკავშირებით მოდი მომწერეთ თუ გქონიათ თქვენ თვითონ თუ აღმოჩენილ ხართ ასეთ მდგომარეობაში ან თუ რომელიმე თქვენ სახლობელს აი ასეთი რაღაც და ეხლა ავლებთ ამ პარალელს აანალიზებთ და თურმე ჩემს მეზობელთან არა საერთოდ ამართა ხო? Okay.